is we are a member of the ship. And we will have on the left side, you see the mechanisms. Think about how 112 works. The incoming call is reset in 24 hours. Our call takers and can also call from mobile phone, even if you have it. This application is accessible for... them is non-emergency call. That's why we have launched intensive care. Კაიროში აკრედიტირებულ მუდმივ წარმომადგენლებს გავაცანენ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრი 112-ის მუშაობის სპეციფიკა. გავაცანით ის ვიდეოანალიტიკური პროგრამები, რომლის მეშვეობითაც ხდება საპოლიციო ძალების მხარდაჭერა. ასევე გავაცანით ის გადაწყვეტები, რაც გამოიყენება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ფიქსაციისათვის და ზოგადად დანაშაულის წინააღმდეგ ეფექტური ბრძოლისათვის. ასევე გაეროში მუდმივ წარმომადგენლებს გავაცანით ის გეგმები, რომლებიც განხორციელდება მიმდინარე წლის ბოლომდე, რაც თავისთავად ემსახურება დანაშაულის წინააღმდეგ ეფექტურ ბრძოლისათვის და პრევენციას. It was a very interesting briefing. Thank you for that and I take this home with me and I'm sure that our authorities in Finland they are also interested in learning from this.